მაშასე პირდაპირ ეთერშია რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი, რომელსაც მე დაუსვავ პირველ რიგში შეკითხვას. იგი ისე გამოვიდა გუშინ ერთსაათიანი შეხვედრიდან, გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრის შემდეგ, რომ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია. მადლობა ბატონო დავით, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა, უფრო მეტი კითხვა გაჩნდა კიდევ გუშინდელი შეხვედრის შემდეგ. ძალიან ბევრისთვის იყო დამაბნეველი, რას ნიშნავს თქვენი განცხადება, რომ აპირებთ შეთანხმებაზე დაიწყოთ საუბარი ორ პარტიას შორის. რა იყო ზოგადად გუშინდელი შეხვედრა და იქნებ უფრო დეტალურად გვითხრათ, რა შედეგი მიიღეთ თქვენ რესპუბლიკელებმა? მოგესალმებით. ინტერესი დიდია მედიის მიერაც, ექსპერტების მიერაც, ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენელთა მიერაც. რაღაც ერთგვარი აჟიოტაჟი იქნებოდა, ბუნებრივია, გუშინ პრემიერის განცხადების შემდეგ, მაგრამ ჩვენ ძალიან მშვიდად ვიყავით და პარტიის თავმჯდომარემ ხათუნა სამნიძემ გუშინვე შუადღეზე გააკეთა განცხადება, რომ საღამოს 9 საათზე შეხვდებოდით ქართული ოცნების ლიდერს, პრემიერ გიორგი კვირიკაშვილს, და იქ განვიხილავდით თემებს. არც ერთი წუთით არ გვიფიქრია და დადასტურდა კიდე შეხვედრაზე, საერთოდ არ განხილულა საკითხი, ახლა ვინმე სადმე უნდა წავიდეს თუ არ წავიდეს. ჯინა ხიდაშელი კარგი მინისტრია, კარგი მინისტრი იყო და კარგი მინისტრი იქნება. ეს თემა არ განხილულა. მეცაც გეტყვით, ჩვენ ძალიან მცირე დრო დაუთმეთ იმ შეფასებებში სხვაობებს, რაც პრემიერსა და ჩვენ შორის იყო და დარჩა. ჩვენ დავადასტურეთ ჩვენი პოზიციები იმასთან დაკავშირებით, რომ თავდაცვის მინისტრი, როცა ის სამოქალაქო პირია, ის საკუთარი პარტიის წარმომადგენელიც არის და თან როდესაც მას ძალიან უტევენ, ახლა ის გამჭვირვალეობას უზრუნველყოფს. ამიტომ ძალიან მალე ჩვენ გადავედით თანამშრომლობის ისეთი ფორმატის მოძებნაზე, ძიებაზე, რომელიც სწრაფვა როგორც რესპუბლიკელებს, ისე კვირიკაშვილს, როგორც ქართული ოცნების ახალ ლიდერს, და მისი ტერმინია, რომ საქართველოში შეიქმნა ახალი პოლიტიკური რეალობა, ებზანა მან პარლამენტში დამტკიცებისას. მე ბევრჯერ გავიმეორე ეს და განსაკუთრებული ყურადღება მივაქციე იმას, რომ საქართველოში კვირიკაშვილის გაპრემიერების შემდეგ ახალი პოლიტიკური რეალობის ნიშნები ნამდვილად გამოჩნდა და ეს ეხება ოპოზიციასთან მიმართებასაც, პრეზიდენტთან მიმართებასაც, უშიშროების საბჭოს თემებში მუშაობასაც, უფრო საქმიან ვითარებაში კონკურენციას და ასე შემდეგ. და საზოგადოებაში პრემიერი კვირიკაშვილის ამ პირველმა ნაბიჯებმა ძალიან პოზიტიური რეაგირება იყო საზოგადოებრივი და დასავლეთშიც ძალიან კარგი რეაქციები არის. ასე რომ კარგი სტარტი აქვს გიორგი კვირიკაშვილს როგორც პრემიერს. ამასთანავე ის არის პარტია ქართული ოცნების ხელმძღვანელი, ეს პარტია მას არ შეუქმნია, ეს დეპუტაცია მას არ შემოუყვანია საქართველოს პარლამენტში. ის პასუხისმგებელი იქნება მომავალ დეპუტაციაზე, სადაც რა თქმა უნდა იქნებიან ის დეპუტატებიც, ვინც დღეს არის, და იქნება სხვა ადამიანებიც. ამიტომ კვირიკაშვილი როცა ამბობს, რომ განახლებული ქართული ოცნება, ამას ის ხაზს უსვამს, ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია. რესპუბლიკური პარტიაც მუდმივად განახლების პროცესშია. ახლა რესპუბლიკურ პარტიაში ეს განახლება არის ბოლო 2 წლის განმავლობაში, როცა პარტიის სათავეებთან არიან კვალიფიციური ახალგაზრდები, ძველებიც აქ ავართ, ერთად თანამშრომლობთ სამი თაობის რესპუბლიკები. ასე რომ განახლებული რესპუბლიკური პარტია და გასაახლებელი ქართული ოცნება ერთმანეთთან სათანამშრომლო ფორმატისთვის მზაობას გამოთქვამს. ჩვენ ძალიან მალე შევთანხმდით იმაზე, რომ სტრატეგიული პარტნიორობა ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას შორის უნდა შედგეს. მე
და უნდა დავიწყო ჩვენ შეთანხმებისთვის ზრუნვა. რას ნიშნავს შეთანხმება და თანამშრომლობა? უკაცრავად არ მინდა რომ გაგაცხვეტინოთ, მე იმედი მაქვს რომ რაღაც საინტერესო დეტალები შეიძლება გამოგთხუოთ, ასე ვთქვათ, ნახოთ რამდენად გამომივა. ამიტომ შევეცდები ხოლმე რომ არ გაგაცხვეტინოთ, მაგრამ რას ნიშნავს ეს თანამშრომლობა? თქვენ ხართ კოალიციის სუბიექტი პარტია. რა საჭიროა ეს ახალი თანამშრომლობა? რაიმე ხელწერილის დონეზე ხდება დაწერა, რაღაც პირობების დადება, რომ აი მაგალითად ვიღაც არ გადმოვა ზღვარს რესპუბლიკელებთან მიმართებაში, ან პირიქით რესპუბლიკელების მხრიდან არ მოხდება ამ ზღვარის დარღვევა. ასე იგი, წერასთან არის კავშირში, ქახალთანაც არის კავშირში, ხელთანაც არის კავშირში, რომელიც წერს, ანუ დოკუმენტი უნდა შეიქმნას წერილობითი, ღია დოკუმენტი, ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია, რაში ვთანხმდებით. აქ იქნება ხედვები, მაგალითად თვითმმართველობაში ჩვენ ვთვლით, რომ შეფერხებულია თვითმმართველობის რეფორმა და აქ ტემპები არის საჭირო მეტი, რომ საშემოსავლო გადასახადი ვივალდებულეთ ჩვენ, რომ ექნებოდა თვითმმართველობას ნაწილი და ვერ შევასრულეთ ჯერ, ცენტრში არის ეს დარჩენილი, ამდენს კანონით გვევალება, რომ საშემოსავლო გადასახადის გარკვეული ნაწილი იყოს თვითმმართველობაში, ანუ პირდაპირ არჩეული მერი და გამგებელი და საკრებულო არ იყოს მშიერი თვითმმართველობა, ანუ მას თავისი ძარღვიანი თვითმმართველობა იყოს, საკუთარი ფული კონდეს. ევროატლანტიკურ სივრცეში კიდე უფრო მეტი სივრცეში ინტეგრირებისთვის, კიდე უფრო მეტი სიცხადე, სადაც პატარ-პატარა პრობლემები გამოჩნდა, უნდა იყოს. პარტიებმა უნდა აიღონ პასუხისმგებლობა, რომ რასაც ხელს აწერენ მისი დეპუტატები, იმის ერთგულები იქნებიან. ასევე პასუხისმგებლობები. ბატონო დავით, ერთი წუთი თქვენი ნებართვით, თუ შეიძლება შეგაცხვეტინებ და ჩაგეკითხებით იმ ფონზე, როდესაც გუშინ პრემიერმა თითი დაუქნია თავდაცვის მინისტრს. ეს იყო ძალიან ძაფრი შენიშვნა, ძალიან ხაზგასმით გამოკვეთილი თითის დაკნევა თავდაცვის მინისტრისთვის, სადაც მან ისაუბრა იმაზე, რომ ჯარის გამოყენება პოლიტიკაში არ შეიძლება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეხა მე მეჩვენება, რომ თვითმმართველობაზე საუბარი ცოტა მეორე პლანის თემები იქნებოდა გუშინდელ შეხვედრაზე. მაპატიეთ ამ შეკითხვისთვის ხათუნა სამნიძემ თქვა დღეს ეთერში, რომ ვერ შევთანხმდითო ჩვენი პოზიციები, ვერ შეჯერდაო თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით. ანუ იქ მხოლოდ დავიჯეროთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე იყო საუბარი, ვერ დავიჯერებთ ამას. რატომ ვერ შეთანხმდით თავდაცვის მინისტრზე? რა იყო ის პოზიციები, რაც ერთმანეთთან ვერ შეთანხმდა? მე არ მეთქვამ სინგა, რომ თვითმმართველობაზე ვისაუბრეთ პრემიერთან. მე გითხარით, რომ რა თემები არის საჭირო? უკაცრავად ეთყობა მე ამერიკას. ორ პარტიას შორის შეთანხმებისთვის ერთ-ერთი თემა იქნება თვითმმართველობა, რეგიონალიზმი და ასე შემდეგ. იქნება სხვა თემებიც, საშემოსავლო გადასახადები და ასე შემდეგ. ადამიანის უფლებების დაცვა, ეროვნული უმცირესობების, რელიგიური უმცირესობების და ბევრ თემას. რაც ხდება თავდაცვის მინისტრთან მიმართებაში, რა ვქნა, არ გამოვიდა სკანდალი, არ ყოფილა არანაირი მინიშნება სკანდალზეც. თავდაცვის მინისტრი არის სამოქალაქო პირი. ჩვენ გამოვხატეთ პოზიცია ყველა რესპუბლიკელმა, რომ თინა ხიდაშელი იყო მართალი. პრემიერმა თქვა, რომ ჯარის პოლიტიზირება არ ვარგა. ჩვენ ვთქვით, რომ ჯარის პოლიტიზირება სწორედ რომ ხიდაშელის პირობებში არ ხდება და ამ თემაზე დავანებეთ მე კამაც თავი და წავედით წინ. აი ამ თემებში დავრჩი ჩვენი პოზიციებით. პრემიერმა განმარტა, მაპატიეთ განმარტა, რომ რა თქმა უნდა არავითარი რაღაცა მინიშნებაც კი არ ყოფილა, რომ საკადრო ცვლილებები და რაღაცა ცვლილებები რო შეიძლება დაიგეგმოს, ეს შეიძლება ეხებოდეს გუშინ ჩვენი საუბრის რაღაც თემებს, თავდაცვის მინის ან რომელიმე სხვა მინის, ეს არ განიხილებოდა. ძალიან საქმიანი კვალიფიციური საუბარი იყო. მე მინდა დაუბრუნდე იმ თემას, რომ აი რატომ თქვათ ახლა კოალიციური შეთანხმება, სტრატეგიული პარტნიორობა. საქართველოში ხელისუფლება პირველად ხდება კოალიციური. 2012-13 წლის ოქტომბერში ივანიშვილმა ნომერ პირველ პარტნიორებად მიგვიწვია რესპუბლიკური პარტია. შემდეგ შეიქმნა მანიფესტი
რომელიც საარჩევნო პროგრამასაც დაედო საფუძვლად, სადაც უკვე ექვსივე პარტია მოაწერა ხელი. პირველი ხელმომწერი იყო ივანიშვილი, ქართული ოცნების სახელით, მეორე ხელმომწერი იყო უსუფაშვილი, რესპუბლიკური პარტიის სახელით. ამის შემდეგ ჩატარდა ქვეყანაში თვითმართველობის არჩევნები, პარლამენტის არჩევნები, უსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე. თვითმართველობის არჩევნებით უკვე პლურალიზმი თვითმართველობას. და 2015 წლის მაისიდან, როდესაც სამი რესპუბლიკელი მინისტრი უკვე რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენენ ორპარტიულ მთავრობაში, უკვე პლურალისტური ორპარტიული არის მთავრობაც. ანუ ჩვენ ბევრი ნაბიჯი გადავდგით პლურალიზმისკენ, კოალიციურობისკენ, კოალიციაში პასუხისმგებლობის გადანაწილებისკენ. ეხლა ის ორი პარტია, რომელიც მთავრობაში წარმოადგენენ კოალიცია ქართულ ოცნებას, კიდე უფრო წინ წასვლას აპირებს და მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის უკვე აპირებს გავიდეს ერთმანეთთან უფრო მჭიდრო კოალიციური შეთანხმების ფორმატით. ეს არის შეგეულებრივი ევროპული წესი და მივდივართ ევროპული კოალიციის გასაგებია. ბატონო დავით, ქვეყნის თავდაცვის მინისტრი, მე რა ვიცი, მრავალწლიანი ურთიერთობა მაქვს ამ ადამიანთან, შეიძლება ვთქვა, რომ აი მეგობრათვლი და აქედან გამომდინარე სწორედ ძალიან კარგადაც ვიცნობ მეტაკლებად, თუნდაც როგორც რესპონდენტ ჟურნალისტი. ის არის საკმაოდ ხისტი ადამიანი, განსაკუთრებით როდესაც მას თავს ესხმიან. როგორ დავიჯეროთ, რომ თინა ხიდაშელი არისო ნაწყენი პრემიერ-მინისტრის იმ განცხადებაზე, რომელიც გააქცელა გიორგი კვირიკაშვილმა გუშინ, და როგორ დავიჯეროთ, რომ არ განიხილებოდა თვითონ რესპუბლიკურ პარტიაში თინა ხიდაშეზე ამ აქცენტების გამო საკითხი ხომ არ დავტოვოთ კოალიცია. თქვენ მოითხოვეთ თავად აი ამ ყველაფრის გასარკვევად რა ხდებოდა შეხვედრა პრემიერთან. დავიჯეროთ, რომ ხიდაშელი ასე უემოციოდ შევიდა, არ დასვა კითხვა არაფერი, რას ნიშნავდა მასზე ესეთი თითისკნევა და ასევე უემოციოდ გამოვიდა? ხო, მე მახსენდება თქვენი ეთერი თინა ხიდაშელთან, რომ უთხარით, რომ ახლა წარმოვიდგენია გაბრაზებული დათო მერცენიშვილი, როგორ ილაპარაკებს. აი სწორედ ეგ სახე წარმოვიდგინე გუშინ თქვენ, რომ შეხვედით პრემიერ-მინისტრს. თქვენი გაბრაზებული სახეა. ხო და უნდა გითხრათ, რომ ისეთი კორექტულია პრემიერი, რომ იმის მიუხედავად, რომ არის საკითხები, რაშიც ერთმანეთს არ დავეთანხმეთ, მაგრამ ეს საკითხები იყო ზღვაში წვეთი იმასთან, რაშიც სტრატეგიულად დავინახეთ და ვიცოდით და დავადასტურეთ ქვეყნის განვითარებაში ჩვენი პასუხისმგებლობა, ოცნება ოცნების ლიდერმა, რესპუბლიკელების ლიდერებმა. ასე რომ, რა ვქნათ, არ გამოგვივიდა გუშინ ჩხუბი, ვერ შეძლო თინა ხიდაშელმა ვერც დაბღვერა, ძალიან მომღიმარიყო და მე ვიყავი ძალიან თბილი. და ეხლა დათო უსუფაშვილი და ხათუნა სამნიძე მაძე არც კი არის ეჭვი, რომ ისინი შეიძლება ყოფილიყვნენ. და რაში ვერ შეთანხმდით? იყო საკითხებიო, რაშიცო ვერ შევთანხმდითო? და რა იყო თავდაცვის მინისტრის გარდა კიდევ ის საკითხი, რაშიც თქვენ განსხვავებული პოზიცია ქონდათ? არიყო, არიყო სხვა ასეთი არაფერი არიყო და ამიტომ ძალიან მალე გადავედით უფრო მნიშვნელოვან, უფრო მაღალი ხარისხის თემის განხილვაზე, კოალიციური შეთანხმების სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმების განხილვაზე. და ეს სერიოზულია. თოფაძემ თქვა, რომ მე პრემიერთან მქონდაო შეხვედრა გუშინ იბერიას ეთერში განაცხადა, მე და ზურაბ ტყემალაძეს, და შემდეგ იყო ეს განცხადებაო, გუშინდელი განცხადება, რომელიც იყო ძალიან ადეკვატურიო. თოფაძე საერთოდ არ გიხსენებიათ, არ წაგიყენებიათ ასეთი ულტიმატუმი, რომ თუ იქნება თოფაძე მაშინ და მრავალი წერტილი რაღაც ასეთი? ვეცდები ვიყო უაღრესად კორექტული და ამიტომ რაღაც ისეთ ტერმინებს არ მოვიშველიებ, უნებურად, რომ ვთქვათ, არაკორექტულობა არ გამოვიდეს. არ მიხსენებია, იმიტომ რომ ჩვენ არც საჯაროდ, არასოდეს ამ ანტირესპუბლიკური კამპანიის დროს თინა ხიდაშელის და ლევან ბერძენიშვილის მიმართ გამოთქული შეურაცხმყოფელი ბრალდებების მიუხედავად
ჩვენ მრეწველთა პარტიის კოალიციაში ყოფნა არ ყოფნის საკითხი არ დაგვისვამს. ჩვენ ვთქვით, რომ თოფაძე სტალინიზმით და ბევრი სხვა თემით, რომ ნატო ცუდია, აგრესიულია, მოკლედ უამრავ პრობლემას ქმნის დასავლეთშიც, ქვეყანაშიც და ის კოალიციის წინააღმდეგ მიდის. თოფაძემ თქვა 6 ნოემბერს, მე მგონი, საჯარო განცხადება გაავრცელა, რომ გენ მოდიფიცირებულ პროდუქტზე კანონს მივიღებდა, წავალ პარლამენტიდან მივიღებდა. და უსუფაშვილმა დააჩქარა ამ კანონის მიღება. ეს ჩვენი პრობლემა არ არის. მე ეს ჩემი პრობლემა არ არის, უნდა თუ უნდა დარჩეს პარლამენტში, თუ უნდა შეასრულოს მის სიტყვა, არ იყო გუშინ თოფაძე დღის ეს რიგში ორი პარტიის ლიდერების შეხვედრის დროს გაცილებით სერიოზულ თემებზე ვსაუბრობთ. კი ბატონო, ბატონო დავით, ერთი კითხვა მინდა კიდევ, თუ შეიძლება ბოლოსკე უნდა წავიყვანო ჩვენი საუბარი და მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. ორი განცხადება, რომელიც გააკეთა გიორგი კვირიკაშვილმა, როგორც თქვენ ბძანებ, ძალიან კორექტურმა პრემიერმა, განსხვავდებოდა ერთმანეთისგან, მოდით ესე პირდაპირ თქვათ. ხომ არ ფიქრობთ, რომ მეორე განცხადების დაწერა მას აიძულა არაფორმალურმა მართველმა ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც შესაძლებელია აი ამ წეღან ვახსენე ერთ-ერთ გამოშვებაში სამეფო კარის თამაშების რეჟისორი იყოს, მთავარი რეჟისორი. ხომ არ გიფიქრიათ? და საერთოდაც მართლა გოგი თოფაძე ლაპარაკობს თავისი პირით რესპუბლიკელების წინააღმდეგ, როცა პროკურატურით იმუქრება, როცა ამბობს, რომ ხიდაშელი არის დასასჯელი და როცა ამბობს, რომ ხიდაშელმა დაკითხვებზე უნდა იაროს. ეს გოგი თოფაძე საუბრობს თუ თქვენი ოცნების ვერტიკალიდან მოდის ეს ყველაფერი? არა, არა, თუ არ ფიქრობ, ვიცი რომ ეს ასე არ არის. ეხლა ბიძინა ივანიშვილი თინა ხიდაშელის წინააღმდეგ ხლართავდეს ასეთ ამბებს და მთლიანად რესპუბლიკური პარტიის წინააღმდეგ, ეგ ლოგიკაში არ ჯდება, ეს სტილი არ არის და ასე შემდეგ. და არ არის ეს ასე, მაგრამ რაც შეეხება იმას, გოგი თოფაძე, ლევან ვასაძე, სანდრო ბრეგაძე, ბატონი სადღობელაშვილი და ასე შემდეგ, სია საკმაოდ გრძელია სამწუხაროდ, რომლებიც დასავლეთისადმი მტრული ანიჰილისტური განწყობებით გამოირჩევიან და გამოხატავენ და რუსეთის რბილი ძალა არც ისე რბილია საქართველოში, განსაკუთრებით აი ამ ევროპული ინტეგრაციის ძალიან წარმატებულ გზაზე, ეს არის და ნებსით უნებლიეთ ზოგიერთი მათგანი თავს მიიჩნევს პატრიოტა და სინამდვილეში გამოდის, რომ არის ფსევდო პატრიოტი, ზოგიერთი მათგანი შესაძლოა არც თუ მთლად თავისუფალი არის სხვა ქვეყნის შეკვეთებისგან. ამიტომ ეს საკითხი შესასწავლე, მე ველოდები სხვათა შორის დიდის მოთმინებით ველოდები პროკურატურის დასკვნას, რას იპოვის და რას ვერ იპოვის თანამდებობის ბოროტად გამოყენების მუხლით აღზულ საქმეში. და როგორც კი დადასტურდება ის და აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ ასე იქნება, რომ სასამართლო და CSKO იყო მართალი და რომ არანაირი ბრალეულობა არ მიუძღვის არც ჩვენგანს ასეთ ვითარებაში, ბუნებრივია კითხვები, მაშინ შეიძლება გოგი თოფაძე გამახსენდეს. მანამდე არ მახსოვს. კარგი, წარმატებას საინტერესო არ არის. კარგი, მაშინ ჩვენ თქვენთან ერთად დაველოდებით პროკურატურის გამოძიების დასკვნას. ეს იყო დავით ბერძენიშვილი, მე მას მადლობას გადავხდი და წარმატებას უსურვებ.